ჭკუა და დოვლათი. იყო და არა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. იყო ერთი ღარიბ ხატაკი დედაკაცი და ჰყავდა ერთი ბიჭი. დედაშვილს ქვეყანაზე არაფერი ებადა, მხოლოდ უღელი ხარი ჰყავდა და იმ ხარების ნაშრომით ედგა ცული. ერთ დღეს შეაბა ბიჭმა ხარები და გავიდა ყანაში სახნავად. მესამე კვალი რომ გაატარა, სახნისმა მიწიდან ერთი კვერცხის ტოლა ბჭყვიალა მძივი ამოაგდო. ბიჭმა აიღო ხელში მძივი, მაგრამ არ იცოდა რა იყო და გაკვირვებული ატრიალებდა. ამ დროს ერთმა უცხოელმა სოდაგარმა ჩამოიარა. დაინახა, რომ ბიჭს ხელში ალმასი უჭირავს და სიხარბისგან ხელები აუკანკავდა. გააჩერა ქარავანი. მივიდა ბიჭთან და უთხრა: ბიჭო, ეგ ძივი მომეცი და ერთი აქლემი საპალნე ოქრო ვერცხლს მოგცე. ბიჭმა იფიქრა: ამ ერთ მძივს რა თავში ვიხლი, ერთი საპალნე ოქრო ვერცხლი კი მთელ სიცოცხლეს მეყოფაო. მისცა ნაპოვნი მძივი და წამოიყვანა ოქრო ვერცხლ აკიდებული ერთი აქლემი. აიშენა კარგი სახლი, იყიდა ძვირფასი ავეჯი და დაიწყო უზრუნველი ცხოვრება. ამ ბიჭის გამდიდრების ამბავი მალე ხელმწიფის ყურამდეც მივიდა. ხელმწიფემ დაიბარა ბიჭი და უთხრა: რა კი შენ ასეთი მდიდარი ხარ, ჩემი ქალი ცოლად უნდა შეკრთო. აბა ბიჭი უარსრად ეტყოდა. დასწერა ხელმწიფემ ჯვარი, გადაუხადა მდიდრული ქორწილი და ბინაც სასახლეში მიუჩინა. ამ ბიჭის ჭკუამ და დოვლათმა ერთმანეთში ბჭობა გამართეს. დოვლათმა თქვა: მდიდარი რომ გახდა, ხელმწიფემ თავისი ქალი იმიტომ შერთო. ჭკუა უხირდა: არა, ჭკვიანი რომ არ ყოფილიყო, ხელმწიფე ქალს არ მისცემდა. დოვლათმა არ დათმო, არ ჭკუამ დაუთმო. ბიჭის ბედნიერებას ორივე თავის თავს აბრალებდნენ. არა, ჩემი წყალობით მოხდა, არა, ჩემითო. ბოლოს ჭკუამ უთხრა: კარგი, რა კი არ მიჯერებ, მე გავეცლები და ვნახავ, მარტო შენ რა ხერს დააყრიო. გამოიცალა ჭკუა და წავიდა თავისთვის. დარჩა ბიჭი გამოლენჩებული. აღარც თავისი თავი ახსოვს და აღარც ახალგაზრდა ცოლი. დაწვება ტანსაცმლიანი ლოგილში და მთელი ღამე კუნძივით ქდია. ხელმწიფის ქალი ჩავრობს: რაშია საქმე, ეს ქვრივი დედაკაცის შვილი არ მკადრულობს თუ რა არისო? ბოლოს მოთმინება რომ დაკარგა, წავიდა და მამას შესჩივლა: რად მიმათხოვე იმ უჟმურს, შემთან დალაპარაკებასაც კი არ მკადრულობს და არც ახლოს მეკარებაო. დაიბარა ხელმწიფემ სიძე და ჰკითხა: რა მიზეზია რომ შენ ჩემ ქალს არ კადრულობ? ბიჭი დგას გამოთაყვანებული და ხმას არ იღებს: ეს როგორც ხედავ, ჩემთან დალაპარაკებასაც დაგებობსო და კარისკაცებს უბრძანა: აღმართეთ ძელი და ახლავე ჩამოახრჩეთო. აღმართეს ძელი და გაიყვანეს ბიჭი დასახრჩობად. ამ დროს მოვიდა ჭკუა და დოვლათს უთხრა: დოვლათო, ხომ ხედავ, კაცი იღუპება, უშველე. დოვლათი მიხვდა, რომ ვერაფრით უშველია და ჭკუას შეეხვეწა: ოღონდ სიკვდილისგან დაიხსენი, მაგის საცოდაობას კისრად ნუ დამატებინებ და ვაღიარებ, რომ გიჯობნია. მოირბინა ჭკუამ, შეუჯდა ისევ თავში და ბიჭიც გამოფხილსდა. მიხვდა რა ამბავის ტრიალებდა იმის თავში და ჯალათებს თხოვა. ხელმწიფეს უთხარით ერთი წუთით მაცალოს, სიკვდილის წინ ერთი სიტყვა მათქმევინოს და მეტი არაფერი მინდა. წავიდნენ ჯალათები და სიძის თხოვნა ხელმწიფეს გადასცეს: ერთი სიტყვის თქმის უფლებას გემუდარებაო. უაყვანინა ხელმწიფემ ბიჭი და ჰკითხა: აბა მითხარი, რა გინდოდა? დიდებულო ხელმწიფე, უთხრა ბიჭმა, მე მეგონა ვცდიდით და თქვენ ქალს იმიტომ არ ვეკარებოდი. ახლა დავრწმუნდი, რომ ნამდვილად თქვენი სიძობის ღირსად მთვრით და ამიერიდან მე ვიცი და ჩემმა კაცობა. ხელმწიფემ დაიჯერა ბიჭის ნათქვამი და მისი წინ დახედულობაც მოეწონა. ისევ დაუბრუნა თავის ქალს, უბოძა პირველი ვეზირობა და დიდძალი ქონებაც უწყალობა.